საქართველოს პრემიერი ბიძინა ივანიშვილი არ ეთანხმება მოსაზრებას, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ყველაზე სუსტი რგოლია. მისი თქმით, ღარიბაშვილის უწყება ერთ-ერთი ძლიერი სტრუქტურაა. მისი განცხადებით, ყველამ უნდა ნახოს, როგორ მუშაობს შინაგან საქმეთა მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი. პრემიერის განცხადებით, თუნდაც გელა ხვედელიძის მაგალითზე ჩანს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო არის ძლიერი რგოლი. ეს განცხადებები პრემიერმა დღეს ჟურნალისტებთან შეხვედრისას გააკეთა. Сусти рголების თემა რო გავაგრძელოთ, ესე ვთქვათ, თქვენ რამდენად ეთანხმებით იმ შეფასებას, რაც თქვენი ოპონენტები ამბობენ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო არის ერთ-ერთი სუსტი რგოლიო და ამის ერთ-ერთი ძლიერი რგოლია. აა ერთ-ერთი ნახეთ რა მოხდა შინაგან საქმეთა სამინისტროში. ვი რა ნახეთ როგორ მუშაობს ღარიბაშვილი. აი სწორედ ხვედელიძის დაკავებასაც ასახელებენ ერთ-ერთ და არგუმენტად, რომ აი მინისტრის მოადგილემ რაღაც გავრცელა და კრიმინოგენური ვითარებას ამბობენ და ასე ვიდეო მასალების გავრცელებაზე კითხავთ, რომ თქვენს განაცხადეთ და მინისტრმაც განაცხადა, რომ განადგურდება ეს მასალები, თუმცა არ გამორიცხეთ, რომ არსებობს ასლები ამის. რა ზომები შეიძლება იყოს ხელისუფლებამ, რომ არ გავრცელდეს თუნდაც ეს ასლები საზოგადოებაში, რადგან პოლიტიკური სპეკულაციები მოყვება ხოლმე ამ ვიდეო მასალების გავრცელებას. კი ბატონო, ჯერ ნახეთ, საიდან წამოვიდა ეს ვიდეო მასალები და რა ხელწერა შემოიტანეს ამ ხალხმა ჩვენ ცხოვრებაში და სადეს იყო სირცხვილი, რაც ხდებოდა, რომ კარტოთეკა ტელეფონდია შექმნილი ამ ჩანაწერების. განადგურებაზე პირველ ეტაპზე თუ თქვენ ყურადღება მიაქციეთ, კონფერენცია გამართეთ ჩვენ, ლაშატოვუში იყო ინიციატორი და ძალიან წარმატებული კონფერენცია იყო, იქ დაისვა შეკითხვა განადგურებაზე, ღარიბაშვილმა თავი შეიკავა, რამე თუ ეს გამოძიება შეიძლება გამოადგეს და მათ ვინ შექმნეს, რა თქმა უნდა გამოძიება გრძელდება ამაზე და პასუხი უნდა მოეთხოს. მაგრამ ის რომ ჩვენ ვერ მოახერხეთ დაცვა ამ მასალების, უკვე არის საფუძველი იმისა, რომ შეიძლება გამოძიება დაზარალდეს, მაგრამ უნდა განადგურდეს ეს არქივი, რომ საზოგადოებაში კითხვები აღარ დარჩეს და ღარიბაშვილმა აბსოლუტურად ლოგიკური განცხადება გააკეთა. რაც შეეხება სუსტ გოლს, ძალიან ცუდია თუ საზოგადოებაში ესე ჩანს, რომ ღარიბაშვილი არის სუსტი რგოლი. პირიქით სამწუხაროა, რა თქმა უნდა, რაც მოხდა. თუ ეს სისუსტეთ მიგაჩნიათ, ამაში გეთანხმებით. ის რომ მინისტრის პირველი მოადგილე ასეთ საქციელს ჩადის და ეს შემთხვევა მოხდა, თუ ამას მიიჩნევთ სისუსტეთ, აქ გეთანხმებით, რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხაროა. მაგრამ თავი არის აი ის, რაც მოყვა ამას. აი ეს ამ თავი, რომ კანონის უზენაესობა შინაგან საქმეთა სამინისტროში. როგორ გონიათ, ახლა მაგის მიჩქმალობა იყო რთული ძალიან ღარიბაშვილისთვის. ანუ ჩანაწერებში არაფერი არ არის იმ ჩანაწერებში იმისა, რომ ხვედელიძისთვის ბრალი დაეყენებინა ვინმეს. მხოლოდ კეთილ სინდისიერი გამოძიების შედეგად მოხერხდეს და ლაშანაცვლის სამგამოძიებაში შესაძლოა ლომისილი აქვს ირაკლი ღარიბაშვილთან ერთად. კილაძე და ვიღაცები რომ ამის გადადგომას ითხოვენ, რატომღაც არავითარი საფუძველი რომ არ გააჩნიათ. აი ეს ამ თავი, აი ეს არის თავი ხელწერა ჩვენი გუნდის და გაიხსენეთ და შეადარეთ გირგვლიანის ყველობის საქმეს. პატარა საქმეზე როგორ დავსაჯეთ ჩვენ მინისტრის პირველი მოადგილე და ადამიანის ყველობაზე გაცილებით დაბალი ჩინები რამდენხანს გულაობდნენ და იმის შემდგომ როგორ გაგრძელდა ეს პროცესი და სტრასბურგის სასამართლოს ჩანაწერები ნახეთ. ამასთან დაკავშირებით, რომ პრეზიდენტის ჩათვლით რო ყველა ხელსაფარებდა ამას. პირდაპირ მითითებულია. პრემიერმა ბიძინა ივანიშვილმა ჟურნალისტის მიერ ფაქტის სახით წარდგენილი დისკის ნახვაზე უარი განაცხადა და აღნიშნა, რომ ეს არის ფაქტი, სანამ მას გამოძიება არ გაიზიარებს. ფაქტი ხელშეკრულებას ეხებოდა, რომელიც არაალკოჰოლური სასმელების კომპანიების მარკირებას ითვალისწინებდა, რაც კომპანიების მხრიდან საფრთხის შემცველად აღიქმება. თქვენ ფიქრობთ, ეს ფაქტია ხოლმე მაჩვენებთ თქვენ მაგასებს? აი ეგეთ შეცდომა, როგორია ეს ფაქტია თქვენ? მანდაც გავაგრძელებ კრიტიკას თქვენ. ეს თუ კრიტიკა, ეს არაა კრიტიკა, ეს ნორმალურია, ჩემი აზრის გამოთქვა და ნუ, ესე ნუ გაარჩილებ, რომ გვაკრიტიკებს მედიას. არ ხდება ჩემგან მედიის კრიტიკა. მაგრამ მე ვარ ჩაულებრივი მოქალაქე, არ სარგებლობ პრემიერ-მინისტრი თუ ნებისმიერ თანამდებობით, მოქალაქე ვარ და მეც მაქვს აზრის გამოთქმის უფლება. და როდესაც თქვენ ფიქრობთ, რომ ეს ფაქტია, რომ აჩვენეთ, მე ფიქრობ, ეგეც თომილებაა. ეგ არ არის ჯერ ფაქტი. არ არის, სანამ თქვენ არ. რა თქმა უნდა, არ, მე არ ვნახავ. სანამ ეს არ იქნება გამყარებული და არ გაიზერებს, ვთქვათ, გამოძიება და არ გაიზერებს, ეს არ არის ცდეს ჩვენება, არ არის ფაქტი. შობა ბიზნეს ომბუდსმენი ძალიან აქტიურად არის ჩართული და თანამშრომლობს. კომპანიებსა და მე მგონი რომ ყველაფერი გადაწყდება ისე რომ მისაღები იქნება ყველასათვის და საზოგადოებისთვისაც გასაგები იქნება. აი ესეთი მოკლე პასუხი გაგეცეთ, ამე თუ კითხვაში უკვე ბევრი ისმოდა და ბევრი მინიშნება იყო და გასაგები იყო კითხვაში უკვე. ყველაფერი და ბიზნესის დაცვა როგორც მოგახსენეთ, ისევე გაგრძელდება და ისევე ვარ სადარაჯოზე და გუშინ ბანკირებსაც შევხვდი და არავითარი კითხვა არ გააჩნიათ. კითხვა დაუსვით თქვენ კარგად იცნით რა ხდება ბაზარზე, უხეშად რო ვთქვათ, რა ხდება ბიზნესში, ხო არ ხდება იქ ჩარევა კიდე, ვინმე ჩინოვნიკის ან შევიწრება, ან ამ მსგავსი შეკითხვები არ არსებობს, უკვე ეს გადადეხა მოხდა. ამის მსგავსი კითხვები ახლა იქნება სულ. და ეს ნორმალურია, ეს თქვენ უგონიათ, რომ მარტო საქართველოში ისმის ეს კითხვები და არის ისმის იგივე განვითარებულ ევროპაში. შესაძლოა გადაწყვეტილება იქნება, მათთან მუშაობა მიმდინარეობს და ბიზნესმენები აქტიურად არიან ჩართული და გარწმუნდებით რომ გადაწყვეტილება იქნება ნორმალური.
Kartuli Dasis lideri ჯანდაცვის სისტემაში მნიშვნელოვანი ხარვეზების არსებობაზე საუბრობს. ჯონდი ბახათურიას განცხადებით დიღომში მდებარე რკინიგზის ყოფილ საავადმყოფოში ექიმების დაუდევრობის გამო პენსიონერი. ლიზა ხუზნიაშვილის ღვიძლის ოპერაციის შემდეგ სისხლი მოეწამლა და განმეორებითი ოპერაციების შემდეგ გარდაიცვალა. მისივე თქმით, ოპერაციების საფასურის გადაუხდელობის გამო გარდაცვლილის, ასევე პენსიონერშვილის, სოციალურად დაუცველ მარინე ბეჟიტაშვილს საავადმყოფო საცხოვრებელ სახლზე დავება. აღნიშნული პროცესი საქალაქო სამართლოში მიმდინარეობს. ბაღათურია ჯანდაცვის სამინისტროს რეაგირებისკენ მოუწოდებს. მიუხედავად ასეთი ფატალური შედეგისა და მიუხედავად იმისა, რომ საავადმყოფოს პასუხი ეგო და ექიმებს პასუხი ეგოთ, თავში დაუდევრობის გამო ადგილი აქვს აქამდე გაუგონარ უსამართლობას ჯანდაცვის სისტემაში. ისინი უჩივიან ახლა გარდაცვლილის შვილს, ასევე პენსიონერს და სოციალურად დაუცველს და თხოვენ 20000 ლარზე მეტს ანაზღაურებას, წინააღმდეგ შემთხვევაში ითხოვენ, რომ მას გაუყიდონ სახკარი. შპს ბორანგ მოანინგის ყოფილმა მუშებმა ქუთაისში პარლამენტის შენობის წინ აქცია გამართეს. მათ კომპანიისგან კუთვნილი ანაზღაურება და სამსახურში აღდგენა მოითხოვეს. აქციის მონაწილეების ინფორმაციით, ავტობანზე დასაქმებული 70-მდე მუშა სამსახურიდან მას შემდეგ დაითხოვეს, რაც დაგვიანებული ხელფასების დარიგება მოითხოვეს. ამ ხალხს ეკუთვნის თავისი სახელფასო დავალიანება და განასტურის იძულებითი განასტურის ანაზღაურება, რაზეც ადმინისტრაცია არეუბნება უარს, მაგრამ ატყვილებს ზეპირსიტყვიერად დღეს ხვალს ზეგ და ასე შემდეგ იქნება ეს ხელფასები. დღემდე ხელფასები არა აქვთ მიღებული. შეხვლების დარღვევა გამოიხატა იმაში, რომ ყოველ ხელფასს არ გვაძლევენ, სამსახურიდან დაგვითხოვეს იმ წუთას, როგორაც მოითხოვეთ ხელფასები. საპატრულო პოლიციამ დიდუბის ხიდთან შეიარაღებული პირი დააკავა. შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეს სამსახურის ინფორმაციით სამართალდამცველებმა შენიშნეს პირი, რომელსაც იარაღი ჰქონდა და სიტუაციაში გასარკვევად მასთან მივიდნენ. სამინისტროს ინფორმაციით საპატრულო პოლიციის თანამშრომლებს მან წინააღმდეგობა გაუწია და პატრულის მიმართულებით ორჯერ ისროლა. საპატრულო ეკიპაჟი მოძრაობდა თავის რაიონში, რა დროსაც შენიშნა, რომ პიროვნება ისდა დიდუბე ჩუღურეთის გამგეობის წინ, რომელსაც ხელში ეჭირა ცესასული იარაღი. აღნიშნულმა ეკიპაჟმა დააპირა გარკვეული იყო ვითარებაში, როცა მიუახლოვდნენ და მივიდნენ პიროვნებასთან, აღნიშნულმა პიროვნებამ მოახდინა ორჯერ გასროლა, რა დროსაც დაკავებული იქნა აღნიშნული პიროვნება. იგი და მამაკაცი იქნებოდა ერთი 50 წლამდე, იყო ალკოჰოლის ზემოქმედების ქვეშ და რო დაინახა საპატრულოს თანამშრომლები, ამოიღო იარაღი და ისროლა ჰაერში ორჯერ.